მოხდა ის რაც მოხდა ნათია ამაზე ვისაუბრე მეც და ჩემმა კოლეგებმაც ორივე მხრიდან და რაც შეეხება ჩემს პირად პოზიციას ეს ცნობილია უკვე მე ჩემთვის არაფერი ახალი არ იყო არაფერი ახალი არ მომისმენი არაფერი ახალი არ ყოფილა იმ ბრიფინგზე რომელიც მოულოდნელად ინფორმატი გაიმართა რაფორმებსაც გაიმართა მაშინ როდესაც ყოველდღიურად მართლაც აი გადაცემების გარშე ყოველდღიურად საუბრობდით ჩვენ ამ პროცესზე როდის და როგორ უნდა წაგვერმართა უბრალოდ საუბარი იყო დამჟელობის საგანი იყო რა ფორმით უნდა ჩატარდეს ეს და როდის უნდა ჩატარდეს და მანამდე ნომერ პირველი საკითხი იყო კანცლერი მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესი მაგრამ რახან ნაწილმა თანამებრძოლებისა გადაწყვიტეს ისე როგორც გადაწყვიტეს ჩემი პოზიციაც ცნობილია მე დარწმუნებული ვარ როდესაც დაიწყება საარჩევნო კამპანია და შესაძლებლობა მიეცემა ყველა კანდიდატს მათ შორის მე პარტია ნაციონალური მოძრაობის ამორჩეველმა მხარდაჭერებმა წევრებმა პირველ რიგში გაიგონ ყველაფერი იმის შესახებ რაც მათ აინტერესებს და ბევრი რამ რაც აქამდე არის მათთვის უცნობი იმიტომ რომ ასე იყო საჭირო პარტიის ინტერესებიდან გამომდინარე როგორ უნდა გავითარდეს პარტია აწყო როგორია და რატომ არის როგორ ხედავთ ჩვენს პარტიის გავითარებას თითოეული ჩვენგანი აი ამ ყველაფერზე და არა მხოლოდ ამ ყველაფერზე კონკრეტული საუბარი ვექნება საარჩევნო კამპანიის ფარგლებში და მე მჯერა რომ აი ამის შემდეგ პარტია ნაციონალური მოძრაობის ამორჩეველი მხარდაჭერი და წევრები გააკეთებენ ერთადერთ სწორ არჩევას და პირველ რიგში გააკეთებენ გააზრებულ არჩევას და როდესაც პარტია ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერებზე და ამორჩევლებზე საუბარი და მათ უწევთ გააზრებული არჩევანის გაკეთება, ამიტომაც ვარ დარწმუნებული, რომ ისინი გააკეთებენ ერთადერთ სწორ არჩევანს. წილი ნაყარია, ბატონო, დრო არის რბილად რო თქვა უხერხული ბევრი მიზეზის გამო, მაგრამ რახან ასე ინებეს, ეს გამოწვევა მიღებულია და პარტია მე მჯერა აქედან გამოვა ძლიერი იმდენად, რამდენადაც მიმზიდველი იქნება ბევრი კიდე დამატებითი განსხვავებული ოპოზიციად განსხვავებული მოქალაქეებისთვის, რომლებიც გააძლიერებენ პარტიას 10,000-ობით და 100,000-ობით ნაციონალური მოძრაობის ამორჩეველებთან ერთად. იცით რა მაინტერესებს? მაინც რა მოხდა ეხლა რატომ დაიწყო ეს პროცესები პარტიაში? თქვენ იყავით ერთპიროვნული ლიდერი, არა მხოლოდ პარტიისთვის, ოპოზიციაშიც გამოკვეთილი ლიდერი, მას შემდეგ რაც თქვენი პოლიტიკური დაკავება მოხდა, შარლ-მიშელი ჩაერთო მედიაციაში, ერთგვარად გამაერთიანებელის როლიც იკისრეთ ერთი პერიოდი, ხომ პარტიებს შორის გვახსოვს და არა თუ შიდა პარტიული პრობლემები, არამედ ოპოზიციურ ფლანგზე საკმაოდ სოლიდურად გამოიყურებოდა თქვენი პოზიციები, მაგრამ აი ეხლა რატომ დადგა პარტიის შიგნით ეს უთანხმოებები? იმიტომ რომ ბატონიკა ერთი რამ მინდა რომ დავასრულო და გკითხოთ რომ რა მოხდა თქვენი აზრით? აი ეს ბოლო 8 თვე ხო არ აჩუქეთ ოლიგარქს რაღაცნაირი პასიური პოლიტიკით. ხომ არ მოხდა ისე რომ სადაც თქვენი აქტიურობა იყო საჭირო 2-3 კაცი იდგა, იქ ნიკა მელიას უნდა ყოფილიყო, მათ შორის პოლიტპატიმრებთან დაკავშირებით და იქ ვერ დაგინახეს. აი რამ გამოიწვია ეს ყველაფერი? აი ეს მინდა გკითხოთ. არა. მე ვფიქრობ ნებისმიერი პოზიცია, რომელიც მე დამიფიქსირებია საჯაროდ, ან არასაჯაროდ მხოლოდ ემსახურებოდა პარტიის ინტერესებს. პარტიის ინტერესებიდან გამომდინარე, საერთო ოპოზიციური მოძრაობიდან გამომდინარე, ეწეოდა ჩემი პოზიციების დაფიქსირება საჯაროდ თუ მის მიღმა. მე მოდით ნათია თავს შევიკავებ ახლა კონკრეტულად იმაზე საუბრისგან თუ რასთან გვაქვს საქმე, რამ გამოიწვია ის ვითარება, რა ვითარებაც არის ახლა შექმნილი, ძალიან საინტერესო დაძაბული ამავე დროს პერიოდი გველოდება წინ, სადაც თავარი ახლა უზრუნველყონ ჩვენმა მეგობრებმა პარტიაში სწორი სამართლიანი მექანიზმის დამკვიდრება, რომელიც შესაძლებლობას მიცემს 10-ობით 1000 ნაციონალური მოძრაობის ამორჩეველის ჩართულობას და კამპანიის ფარგლებში მე გვირდებით ნათია თქვენს როგორც ჟურნალისტს და თქვენს მაყურებლებს ყველა კითხვაზე იქნება პასუხი გაცემული. არასოდეს არ ყოფილვარ არაგუწმელი საკუთარი პარტიის ამორჩეველთან. ყველა იმ კითხვაზე, რომელზეც პასუხი შესაძლებელია
ვერ მიუღია დღემდე პარტია ნაციონალური მოძრაობის ამორჩევლებს. Რა თქმა უნდა, ამ კითხვებზეც იქნება პასუხები დამაჯერებელი ამ შემოთავაზებული დაწესებული გაცემული და ამის შემდეგ თქვენს როგორც ჟურნალისტ და ჩვენს ხარჯებსაც მე ვჯერა რომ კითხვები ნამდვილად არ ეკნება, მაგრამ საუბარი იმაზე რომ პარტია ნაციონალურ მოძრაობაში ვინმე რამე დააკლო, რა თქმა უნდა ამაზეც გვექნება საუბარი. დიახ, ესეც არ თემა, თქვენ კარგად იცით, რომ ეს აწუხებს ნაწილს ამორჩევლების და რამდენ სწრაფად ჩაინიშნება არჩევნები, ეს მინდა გითხოთ, იმიტომ რომ უმნიშვნელოვანესი პროცესია ბრიუსელიდან მერთვებით, ხომ? უმნიშვნელოვანესი პროცესია ქვეყნის ისტორიაში და მთავარმა ოპოზიციურმა პარტიამ ახლა გადამწყვეტი როლი უნდა ითამაშოს ამ ყველაფერში და არის თუ არა თქვენივე ინტერესში, რომ დროულად მოხდეს ეს ყველაფერი გაირკვეს, რომ ქვეყანა არ გადაიჩეხოს და ქართულმა ოცნებამ საერთოდ არ დაგტოვოს ყველაფრის მიღმა. მე ვფიქრობ, რომ მე ჩვენი კოლეგები საუბრობენ, რომ თუ ცვლილებების აუცილებლობა არ იყო, ნიკამელია რატო დაახამხდა ისერად ამ არჩევნების ჩატარებას. ცვლილებების აუცილებლობა რომ იყო ნათია, მე ლეგიტიმაციაზეც იყო საუბარი. ძალიან ბევრმა ნაციონალურ მოძრაობის ამორჩეველმა დაინახა რა რეალობაა პარტიის შიგნით, ხო? რა ასასხვადასხვაობა, მათ შორის შესაძლებელია იდეური ასასხვადასხვაობა, რომელზეც ბევრი ჩვენ არ ვისაუბრებთ. თუ კი რამე არის დასანანი, პირველი 2 დღეებს, 3 დღე, დღემდე უბრალოდ მე დღეს და გუშინ არ მიდევნებია თვალყური არც ერთი ეთერისთვის, ობიექტური მიზეზების გამო, რიტორიკა ჩვენი თანამებრძოლების ნაწილისგან მე მომეჩვენა რომ იყო ძალიან აგრესიული, რომელიც არ უხდება შიდა პარტიულ პაექრობას და ამით კიდევ უფრო მეტი მღელვარება შემოდის ჩვენს პარტიულ ხარდაჭერებში. ბატონიკა, ერთი მინდა გითხოთ, ამ არჩევნებში მიხეილ სააკაშვილის ფაქტორი იქნება, იმიტომ რომ ეს არის პირველი არჩევნები, როდესაც საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის უმძიმესი. როგორ ფიქრობთ, იქნება მისი ფაქტორი, ანუ ვის მხარეს დაიჭერს ეს ამჯერად გადაწყვეტს თავმჯდომარეს ბედს? მე არასოდეს საკუთარი თავისთვის არ მიმიცია უფლება ვინმეს სახელით მომექნება სპეკულაცია. არასოდეს. განსაკუთრებით მიხეილ სააკაშვილის და განსაკუთრებით იმ მდგომარეობის გათვალისწინებით, რომელშიც ის არის. მოდით დაველოდოთ მოვლენებს, დაველოდოთ იმ პროცესს, რომელიც ძალიან მალე დაიწყება საარჩევნო კამპანია, მე სამ ბრიუსელში წამოვიდოდი ჩემივე როგორც თავმჯდომარის ბრძანებით შევქმნი სამუშაო ჯგუფი, რამდენიმე წარმომადგენელი სხვადასხვა ინტერეს ჯგუფებიდან შევკრიბე ჩემს სამუშაო ოთახში, ბრიუსელეთ შევქმნი სამუშაო ჯგუფი, ბრძანება გამოიცა, ჯგუფმა დაიწყო მუშაობა და რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოხდეს როგორც ვახსენეს ზემოთ, ძალიან სწორი დემოკრატიული მექანიზმის მოფიქრება, რომლის მეშვეობითაც 10,000-ობით მართლაც ეხა, როდესაც საუბარია 500 და 600,000 ნაციონალურ მოძრაობის ამორჩეველზე, მე ვფიქრობ, მსგავსი ტიპის არჩევნებში 10%-მა ნაციონალური მოძრაობის ამორჩევლისა მაინც უნდა შეძლოს ამ არჩევნებში მონაწილეობის მიღება. საკითხი მარტო იმას ხო არ ეხება, ვინ იქნება თავმჯდომარე და ვინ იქნება პარტია ნაციონალური მოძრაობის აღმასრულებელ რგოლში და თუნდაც პოლიტსაბჭოში. არა, საკითხი უნდა ასევე ეხებოდეს მომდენო განსაკუთრებით წლებს, სადაც რეალურ არჩევნებში დიდი საზოგადოების იქნება კმაყოფილი იმ მდგომარეობით, რაც არის ნაციონალურ მოძრაობაში და საკითხებს კიდევ გავიმეორებ დეტალებს მნიშვნელოვანს, რომელიც აუცილებელია რომ საზოგადოება მიცოდეს და პირველ რიგში ნაციონალურ მოძრაობის ამორჩევება, ეს მოდით შემოვინახოთ უშუალოდ კამპანიისთვის და მე ვფიქრობ რომ კარგი, როდესაც დაბრუნდებით იმედს ვიტოვებ, რომ ხშირის სტუმარი იქნებით ჩვენი. როდესაც დაბრუნდებით, იმიტომ რომ ეხა ბრიუსელში ხართ, მესმის სხვა კონტექსტია, თუმცა მნიშვნელოვანი თემა იყო, ამას რა თქმა უნდა გვერდს ვერ ავუვლიდით. დიდი მადლობა ჩართვისთვის. ეს იყო ნიკა მელი.